ეს ახალციხის ციხეა, ისტორიული ციხე ქალაქის საქართველოში, რომელიც განსაკუთრებული სილამაზით გამოირჩევა. 7 ჰექტარზე გადაშლილი ციხე-სიმაგრე ერთგვარი ქალაქია ქალაქ ახალციხეში. ციხის გალავანს მიღმა ბევრად მასშტაბური სანახაობაა გადაშლილი, ვიდრე ეს გარედან შეიძლება წარმოიდგინო. რაბათის ციხეში ქართული, თურქული და რუსული არქიტექტურის ნიმუშები გვხვდება. ეს ერთი შეხედვით ეკლექტური სანახაობა სამხრეთ საქართველოს ისტორიას ასახავს. ძეგლებიც ისტორიის წიგნზე უკეთ მოგვითხრობენ ამ კომპლექსის თავგადასავლების შესახებ. მესხეთს მდიდარი ისტორიული წარსული აქვს. ამ კუთხეს უძველესი დროიდანვე მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ქვეყნის ეკონომიკურ, პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში. ქალაქის და ციხე-სიმაგრის ისტორია მეცხრე საუკუნიდან იწყება. აშენებულია აშოტ პირველი კურაპალატის უმცროსი ვაჟის გუარამ მამფალის მიერ, რომელიც ბიზანტიის სარდალიც გახლდათ. მან სამცხის ტერიტორიაზე ააგო სამი სტრატეგიული დანიშნულების ციხე-სიმაგრე: ჯვარის ციხე, ოძრახე და ლომსიათ, ანუ დღევანდელი ახალციხის ციხე. ტერმინი სამცხეც აქედან მომდინარეობს, სამი ციხე. ლომსიათას სახელწოდების ცვლილება მე-12 საუკუნეში უნდა მომხდარიყო, რადგან 1203 წლის ბასიანის ომის დროს ქალაქი ახალციხედაა მოხსენიებული. ტერმინი ახალციხე გულისხმობს ძველი ციხის განახლებას, რადგან ამ ადგილას მე-9 საუკუნიდან არსებობდა ლომსიათ წოდებული ციხე-სიმაგრე. ესე იგი თურქ-სელჩუკების შემოსევების დროს დაინგრა, ხელახლა ააშენეს და სახელიც ამიტომ შეიცვალა ახალი ციხე, ანუ ახალციხე. მე-12-13 საუკუნეებში ციხე ჯაყელების რეზიდენციად იქცა. ახალციხე სამცხის მნიშვნელოვანი სავაჭრო, კულტურული და ადმინისტრაციული ცენტრი იყო. იგი 1568 წელს ოსმალებმა დაიპყრეს. 1628 წლიდან ახალციხის საფაშოს ცენტრი გახდა. მე-17-18 საუკუნეებში ლეკი აბრაგების მიერ ტყვე ქრისტიანებით ვაჭრობის მთავარი ბუნაგი იყო. ახალციხის ციხე, რომელიც მესხეთის უძველეს უბან რაბათში მდებარეობს, ისტორიას მე-9 საუკუნიდან იწყებს. ამ საუკუნეების განმავლობაში სამწუხაროდ ამ ტერიტორიას არაერთი მძიმე პერიოდი გადაუტანია და განსაკუთრებით აღსანიშნავია მე-16 საუკუნიდან დაწყებული ოსმალების 200 წლიანი ბატონობის ხანა. 1810-იან წლებში საათაბაგოს ნაწილი, ახალციხე და მისი მიმდებარე ტერიტორიები რუსებმა აიღეს, მაგრამ ბუქარესტის ზავით 1812 წელს იგი კვლავ ოსმალებს გადასცეს. 1828-1829 წლებში რუსეთ-ოსმალეთის ომის დროს რუსეთის ჯარმა გენერალ პასკევიჩის სარდლობით ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა. ადრიანოპოლის ზავის თანახმად ახალციხე და 10 სანჯაყი რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შევიდა. ასკევიჩის ბრძანებით არცრუმიდან და არტაანიდან სამცხეში 100,000 კომლის სომეხი ჩამოასახლეს. ქართველებს მიწები ჩამოართვეს, სომხებს გადასცეს და 7 წლით ბეგარისგან გაათავისუფლეს, რამაც მძიმე ეკონომიკურ და ეთნიკურ პირობებში ჩააყენა ქართველი მოსახლეობა. 1840 წლიდან ახალციხე მაზრის ცენტრი იყო. 1846 წელს ქუთაისის გუბერნიის, შემდეგ კი თბილისის გუბერნიის სამაზრო ქალაქი გახდა. 1853 წლის ნოემბერში ყირიმის ომის დროს ახალციხესთან რუსულ-ქართულმა ჯარმა ანდრონიკაშვილის სარდლობით სასტიკა დაამარცხა ოსმალები. 1818 წლის ივნისში დამოუკიდებელი საქართველოს დროს ოსმალებმა ახალციხე, ახალქალაქი, ასპინძა და ბათუმი დაიკავეს. საქართველოს რესპუბლიკის ჯარმა ისინი განდევნა. 1821 წლის 8 მარტს ახალციხე რევოლუციურმა მე-11 წითელი არმიის ნაწილებმა დაიკავეს და ქალაქში საბჭოთა ხელისუფლება დაამყარეს. საბჭოთა ხელისუფლების წლებში ახალციხე რაიონული ცენტრი იყო. 2011-2012 წლებში მიმდინარე რეკონსტრუქციის შედეგად ციხე კომპლექსის ტერიტორიაზე განახლდა გალავანი ციტადელი, მე-19 საუკუნეების მართლმადიდებლური ტაძარი, ჰაჯი ახმედ-ფაშა ჯაყელის სახელობის მეჩეთი, მედრესე, მინარეთი და ჯაყელების სასახლე, სადაც განთავსდა სამცხე-ჯავახეთის ისტორიის მუზეუმის საგამოფენო დარბაზი. 2011 წლის შემდეგ მთლიანად აღდგა, იმიტომ რომ ამ ტაძრისგან იყო მხოლოდ შემორჩენილი საძირკველი.
ეს იმიტომ მოხდა, რომ მე-16 საუკუნეში ოსმალებმა დაანგრიეს აქ ყველა ტაძარი, მოგახსენებათ ისინი ებრძოდნენ ქრისტიანებს, ანგრეოდნენ ტაძრებს, ზუსტად ამის გამო დაზიანდა ეს ტაძარი. ამ ტაძრისგან იყო შემორჩენილი მხოლოდ საძირკველი და შემდეგ უკვე არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩნდა იმ ძველი ტაძრის ფრაგმენტები, კედლის ქვები. ტაძარში შიგნით შეგვიძლია ვნახოთ მე-9 საუკუნის დროინდელი ერთ-ერთი უძველესი ფრაგმენტი. ტაძარი დღესდღეობით არის წმინდა გიორგის სახელობის, მაგრამ თავდაპირველად ეს ცნობები თუ ვისი სახელობის იყო ტაძარი არის დაკარგული. რაბათის ციხე ქალაქი პირობითად ორ ნაწილად შეგვიძლია დავყოთ. ციხის ისტორიულ ნაწილში წარმოდგენილი მუზეუმი, მეჩეთი და მედრესე, ანუ მუსლიმანური სასწავლო დაწესებულება, მე-9 საუკუნის მართლმადიდებლური ეკლესია, ციტადელი და თურქული აბანოები მნახველზე საოცარ შთაბეჭდილებას ახდენს. ისტორიული ნაწილის შედარებით მაღლა მდებარეობს, სადაც ეროვნული მნიშვნელობის ძეგლების რესტავრაცია, რეაბილიტაცია განხორციელდა. მათ შორის ძველი აბანოების, მეჩეთის, ჯაყელების, სასახლის და ციტადელის. განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს სწორედ ეს ციტადელი, რადგან კომპლექსის ყველაზე მაღალ წერტილს წარმოადგენს. ციტადელამდე მისასვლელად ჯერ მეჩეთსა და ფაშას მოსასვენებელ ოთახს შორის გიწევს გასვლა, შემდეგ მეჩეთსა და მედრესეს შორის უნდა გაიარო. მესხეთის უძველეს უბან რაბათში მდებარე ახალციხის ციხე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და მიმზიდველი ტურისტული ადგილია საქართველოში. ამ ტერიტორიაზე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ქრისტიანული ძეგლი არის დღევანდელი წმინდა გიორგის ტაძარი, რომელიც სრულად არის აღდგენილი, მანამდე იყო მხოლოდ ნანგრევები შემორჩენილი. ამ ციხე-სიმაგრის რესტავრაცია 2011 წელს დაიწყო და ერთ წელიწადში დასრულდა. 2012 წელს მოხდა ამ ციხე-სიმაგრის ტერიტორიაზე არსებული ქრისტიანული ტაძრის კურთხევა წმინდა გიორგის სახელზე. ამ ციხეში ტყვეთა დილეგიც იყო მოწყობილი. ზოგადად ახალციხე ტყვეთა ყიდვა-გაყიდვის ცენტრი ყოფილა. აქ იყრიდნენ თავს გურია სამეგრელო იმერეთიდან მოტაცებული ტყვედ ჩავარდნილი ან ნაყიდი ადამიანები, რომლებიც შემდეგ სტამბულში გადაჰყავდათ. ისტორიკოსების ცნობით შესაძლოა ციტადელის კოშკი ქალაქის დაარსების დროინდელ ფენას მალავდეს, თუმცა ამის ბოლომდე დადასტურება შეუძლებელია. წარმოუდგენლად ლამაზია აღდგენილი რაბათის ციხის თანამედროვე ნაწილი, სადაც ფუნქციონირებს სასტუმრო კაფე, ღვინისა და სუვენირების მაღაზიები, ასევე ქორწინების სახლი, სადაც წყვილებს ყოველთვის ელოდებიან. კომპლექს რეაბილიტაცია რამდენიმე წლის წინ ჩაუტარდა და მას შემდეგ, როგორც ახალციხელები ხშირად აღნიშნავენ, ქალაქსაც ახალი სიცოცხლე შეემატა. ციტადელთან ახლოს ჯაყელების სასახლე დგას. ის ნანგრევების სახით იყო შემორჩენილი. დღესდღეობით კი ეს ნაგებობა არ არის უბრალოდ ისტორიული ძეგლი, რომელსაც სული არ აქვს. დღეს მისი ნახვა ყველას შეუძლია. რეაბილიტაციის შემდეგ აქ მუზეუმი განთავსდა. კომპლექსში განთავსებული მუზეუმის კონცეფცია მიზნად ისახავს, რომ ტურისტმა არა მხოლოდ ნახოს კიდევ ერთი მუზეუმი, არამედ მასთან კონტაქტში შევიდეს. ამ საგანმანათლებლო ფუნქციის განხორციელება კი სიმარტივითა და თხრობით ხდება. მოსათხრობი კი ამ მხარეზე, როგორც აღმოჩნდა, ძალიან ბევრია. მუზეუმში განთავსებული ექსპონატები მნახველს ბრინჯაოს ხანაზე მოუთხრობენ. მეორე ნაწილი ანტიკურ ხანაზე გვესაუბრება. ახალციხის ციხეში არსებული მეჩეთი გამუსლიმებულ ათაბაგთა შთამომავალს, ახმედ ფაშა ჯაყელს, 1752 წელს აუშენებია. მე-16 საუკუნის ბოლოდან სამცხე საათაბაგო ირან-ოსმალეთის ზავით მთლიანად ოსმალური იმპერიის შემადგენლობაში აღმოჩნდა, ხოლო 40-ოდე წლის შემდეგ ახალციხის ფაშებად გამაჰმადიანებული ათაბაგები ინიშნებოდნენ. ახმედ ფაშა ჯაყელმა იტალიელ არქიტექტორს მეჩეთი ააშენებინა, თუმცა მის აგებასთან დაკავშირებით ახალციხეში ბევრს ლეგენდის გახსენება უფრო მოსწონს. ამბობენ, რომ ის ქართველმა არქიტექტორმა სტამბოლში მდგარ წმინდა სოფიას ტაძარს მიამსგავსა. ფაშა კი ჩანაფიქრს მიუხვდა და სიცოცხლეს გამოასალმა. მეჩეთის დაარსების ისტორია იწყება მე-16 საუკუნიდან, როდესაც ამ ადგილას შემოვიდნენ ოსმალები. დაიპყრეს ეს ტერიტორიები და 200 წლის განმავლობაში ისინი ბატონობდნენ აქ. რაც ეხება ამ ადგილს, ამ ადგილას იყო ჩვეულებრივი ქრისტიანული ტაძარი მე-9 საუკუნიდან მე-16 საუკუნემდე, ხოლო მე-16 საუკუნეში, როდესაც ოსმალები შემოვიდნენ, მოხდა ტაძრის გადაკეთება მეჩეთად.
ერთ-ერთი გადმოცემის თანახმად, ახმედ-ფაშა ჯაყელი რაბათის ციხის აგებისას ცდილობდა აია სოფიას მიმსგავსებით აეშენებინა მეჩეთი, რადგან აია სოფია, როგორც ბიზანტიური მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც მოგვიანებით მეჩეთად გადაკეთდა ოსმანთა მიერ, იმთავითვე იპყრობდა არამხოლოდ ქრისტიანების, არამედ მუსლიმების ყურადღებას. აია სოფიათი ზედმეტად დაინტერესების გამო ერთ-ერთი გადმოცემით თურქებმა ახმედ-ფაშა დასაჯეს და თავი მოკვეთეს, თუმცა ისტორიკოსები ამ ვერსიას რეალობასთან არაკავშირებენ და აცხადებენ, რომ თურქებს ახმედ-ფაშა სიკვდილით ამის გამო არ დაურჩიათ. უბრალოდ ახალციხის ფაშა თვითონ აწესებდა იმერეთის სამეფოდან თურქებისათვის მისაღით ტყვეთა რაოდენობას. როცა იმერთა მეფე სოლომონ პირველმა თურქებს ხარკი შეუწყვიტა, სულთან მუსტაფა მესამის დავალებით ახმედ-ფაშა დაუკავშირდა არზრუმისა და ყარსის ფაშებს, დაღესტნელ ფეოდალებს და 1757 წელს 40,000-იანი ლაშქარი გაგზავნა იმერეთში. თუმცა ისინი სოლომონმა ხრესილის ველზე სასტიკად დაამარცხა. ამარცხის გამო სულთანმა ახმედ-ფაშა თანამდებობიდან გადააყენა და ციხეში ჩასვა. ახმედ-ფაშამ ციხიდან გაქცევა მოახერხა, მაგრამ მალევე ხელახლა დაატყვევეს და სულთნის ბრძანებით თავი მოკვეთეს. ახალციხის ციხის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათია მეჩეთის ეს შენობა, რომლის ისტორიაც მე-16 საუკუნიდან იწყება. სწორედ ამ პერიოდში მესხეთში შემოსულმა ოსმალებმა დაიკავეს ციხის ეს ტერიტორია. აქ მანამდე არსებული ქრისტიანული ტაძრის ადგილზე აუგიათ ეს მეჩეთი. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ რაბათის ციხის ტერიტორიაზე არსებული ეს მეჩეთი წარმოადგენს აია სოფიას შემცირებულ მოდელს. რაბათის ისტორიული ციხე, რომელიც მდინარე ფოცხოვის ნაპირზე ზღვის დონიდან 1000 მეტრზე მდებარეობს, საუკუნეების წინ ძველი სამცხის მთავარ ქალაქს და სამცხისათაბაგთა რეზიდენციას წარმოადგენდა. ულამაზესი ციხე ქალაქის დათვალიერებისას თავისუფლად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ საქართველოს ისტორიის უძველეს პერიოდში მოგზაურობთ. ლაბირინთებით, ციხე-კოშკებით, ეკლესიებით, მეჩეთითა და სხვა ღირსშესანიშნაობებით სავსე ციხე დამთვალიერებელს გულგრილს, არასოდეს ტოვებს და ყოველთვის დადებითი ემოციები თავსებს.